მართლაც რამდენჯერ გვინახავს ქუჩაში ხელგაწვდილი, გაჭირვებული ადამიანი, რომელსაც მოწყალება უთხოვია ჩვენთვის, მაგრამ ჩვენ გულღრილად ჩაგვივლია მის წინაშე. სწორედ ამ თემას ეძღვნება ეს ლექსი. ეს წყალობა არ ჩათვალო ჩემ მიერად, ამ ღიმილსაც ჩემეულად ნუთვლი, ჩემმა სითბომ დღე თუ გაგიმშვენიერა დამიჯერე წყალობა უფლის, ზეციერმა მომარგუნა მადლი უხვად, მომარგუნა და არჩეულად მიცნო, მათხოვარმა ჩემს ჭიშკართან ჩაიმუხლა, დღეს უფალი მე გამოცდას მიწყობს, გახსენ კარი დააპურე არ დაყოვნდე, შეხსენება არ დაგჭირდეს გულო, ცოტას გასცემ, ბევრს შემატებ შენს სამყოფელს, სიკეთეო სამოთხეში რგულო, უმწეობას გავიკითხავ მლოცავ სახით, მიხარია თუ კაცთ შემწედ ვიქმენ, მართლაც იქნებ მათხოვარის მოსასხამით ხელგაწვდილი მაცხოვარი იდგეს.